მოგესალმებით. დღეს საზაფხულო პროექტს წარმოგიდგენთ და გასწავლით, როგორ მოგვსოთ აი ესეთი ლამაზი, ელეგანტური საზაფხულო მაისური. დღევანდელ გაკვეთილში გამოვიყენებ ზაფს ალიზე დივა. მას შემდეგ, რაც ჩვენ აი ესეთი გადაკეცილი ლასკანისებული რეზინი მოგვსოვეთ, მე გავაგრძელი ჩვენი გეგმების მიხედვით ორნამენტით და ტინდური ნაქსოვით და მოგვსოვე საერთო ჯამში 38 სანტიმეტრის სიმაღლის ქსოვილი, რომელიც ჩემი ქსოვის სიმჭიდროვით შეადგენს 122 რიგს. ახლა მე გაჩერებული ვარ აი ამ ადგილას. ჩვენი მაისური გავყავით წინა და უკანა ნაწილებად. წინა ნაწილისთვის ჩვენ გამოყოფილი გვაქვს 96 თვალი. ეს არის მანძილები, ვიმეორებ, ორნამენტებს შორის 96 წაღმათვალი. უკანა ნაწილზე გვაქვს 98 თვალი. იმისთვის, რომ მე ეს ნაწილები არ ამერიოს, უკანა ნაწილი მონიშნული მაქვს განსხვავებული ფერის მარკერით და ვიცი, რომ ახლა უკანა ნაწილი ბოლო რიგი გადავქსოვე და შემდეგ ქსოვა უნდა გავაგრძელო 123 რიგში და დასაწყისი იქნება მარცხენა იღლიის ქვემოდან. ანუ პირველ რიგში ჩვენ გავაკეთებთ რას? დავხურავთ ორნამენტის თვლებს, ეს იქნება 8 თვალი, რომელიც ჩვენ უკვე გამოვიანგარიშეთ, შეადგენს დაახლოებით 7.6 სანტიმეტრს და ეს იქნება სწორედ ის შეჭრა, რომელიც მოგვცემს თავისუფლებას იღლიის ქვეშ და შემდეგ უკვე ჩვენ უნდა დავიწყოთ აი ამ სამკუთხა ნაწილების ფორმირება. პირველ რიგში ვაკეთებთ, ესე იგი, 8 თვალის დახურვას და შემდეგ ჩვენი წინა ნაწილისთვის, წინა კალთისთვის გამოყოფილი 96 თვალი უნდა გავყოთ ორ ნაწილად. შესაბამისად, პირველ ნაწილზე, წინა ნაწილზე ჩვენ გვექნება 48 თვლიანი ნაწილები და დავიწყებთ უკვე თვლების რიგრიგობით დახურვას. ჩვენი განგარიშების მიხედვით 1 თვალი ყოველი მხრიდან რიგის თავში და რიგის ბოლოში ყველა მესამე რიგში გამოაბლდება, მანამ სანამ ჩვენ ბრეტელის დაბოლოებისას არ მივიღებთ 2.5 სანტიმეტრის სიგანის ქსოვილს, რაც ჩვენი სიმჭიდროვით შეადგენს 6 თვალს. გიძლიათ წინა და უკანა ნაწილი ერთმანეთისგან გაყოთ. ახლა მე ორივე ნაწილი მაქვს ერთ წრიულ ჩხირზე და ასეც ვაპირებ ქსოვის გაგრძელებას, თუმცა თქვენ შეგიძლიათ დამატებითი წვრილი ჩხირით დაიმატოთ და უკანა ნაწილი მანამ სანამ მას არ შეეხებით გადაიტანოთ ცალკე ჩხირებზე. პირველ რიგში, როგორც უკვე ვთქვით, ჩვენ შევასრულებთ აი ორნამენტის თვლების დახურვას, რაც იქნება სწორედ ის შეჭრის თვლები, რომლებიც მოგვცემს თავისუფლებას იღლიის ქვეშ. თვლების დახურვას ვასრულებ ჩვეულებრივად, მარკერები აქვს, უკვე აღარ დამჭირდება. ხურავ ჩვეულებრივი ყველაზე მარტივი მეთოდით, რადგან ეს არის ჩვენი მაისურის წინა მხარე, მინდა რომ აქ დახურვის ხაზიც აკურატულად დაჭდეს. ამიტომ დახურვას შევასრულებ წაღმათვლებით. პირველ, მიუხედავად იმისა, რომ ნაქსოვში მაქვს უღუმათვლები, პირველ და მეორე თვალს გამოქსოვ წაღმათ და პირველ გამოქსოვილ წაღმათვალს გადავატარებ თავზე მეორე თვალს და მოვჭიმობ ზაფს. ასევე ვაგრძელებ შემდეგ უღუმათვალზეც, გადავქსოვ წაღმათ და გადავატარებ მას თავზე პირველ გამოქსოვილ თვალს. ნამატ თვალის შემთხვევაში არ შეგიშინდეთ, გამოუქსოველი ნამატი თვალი გვაქვს, მაგრამ მასაც გამოქსოვთ და იგივენაირად ვასრულებ დახურვას, მხოლოდ ვცდილობ, რომ ზაფი აქ კიდევ უფრო მეტად მოვჭიმო, რადგან ჩვენ ნაქსოვი დავხურეთ წაღმათვლებით, აი ესეთი ლამაზი ნაკერი დააჭდა თავზე, რაც მაისურის გარე მხრიდან ძალიან ლამაზად გამოჩნდება. ვაგრძელებთ ქსოვას. პირველ რიგში ჩვენ უნდა შევასრულოთ წინა კალთაზე წინა კალთის ორ ნაწილად გაყოფა, ანუ ჩვენ ახლა პირველ რიგში დახურული თვლების შემდეგ უნდა გადავთვალოთ 48 წაღმათვალი. 5 46 47 და დამჩა 52 თვალი. ახლა თქვენ შეგიძლიათ უკვე შემოაბრუნოთ თქვენი ნაქსოვი და ქსოვა გრძელდება განმეორებითი რიგებით. ვინაიდან ჩვენ გვჭირდება სამკუთხედი ბრეტელების ფორმირება და დახურვა ჩვენთან მოხდება ორივე კიდიდან, ესე იგი სქემაზე ეს გამოისახება შემდეგნაირად. ახლა ჩვენ მოგვსოვეთ პირველი რიგი, რომელიც იყო უღუმა რიგი, ამიტომ მიმართულება აქ არის მარცხნიდან მარჯვნივ, რომელიც მოიქსოვება ჩვეულებრივი ყოველგვარი გამოკლებების გარეშე. მეორე რიგი იწყება მარჯვნიდან და ვაგრძელებთ მარცხნივ ქსოვას, რადგან ეს არის წაღმა რიგი. მეორე რიგიც იქსოვება ყოველგვარი გამოკლებების გარეშე. მესამე რიგში კი პირველ და მეორე თვალს
გამოვაკლებთ. Ანუ პირველ და მეორე თვალში შევაცვლებთ დახურვას და აქ ერთი თვალი გამოგვაკლდება. Чи თქვენ შეგიძლიათ მესამე რიგი მოგსოვოთ ბოლომდე, ჩვეულებრივად განხვიდეთ რიგის ბოლოში და მეოთხე რიგში, როდესაც ნაქსოვს შემოაბრუნებთ წაღმა მხრიდან, იგივე პროცედურა, რაც გააკეთეთ მესამე რიგის დასაწყისში, გამოიმეორებთ უკვე მეოთხე რიგში. Ანუ ორივე მხრიდან დაახლოებით ერთგვარი ინტერვალით, აქ სიმაღლით თქვენ მიიღებთ თითო თვალის გამოკლებას. მეოთხე რიგს გახვალთ ბოლომდე ჩვეულებრივ, მეხუთე რიგი იქსოვება ჩვეულებრივ ყოველგვარი გამოკლებების გარეშე და ვინაიდან შემდეგი რიგი უკვე იქნება მეექვსე, მეექვსე რიგში კიდე უნდა შესრულდეს გამოკლება. შესაბამისად, მეექვსე რიგის დასაწყისში შეასრულებთ გამოკლებას, გახვალთ რიგის ბოლომდე და მეშვიდე რიგის დასასრულში შეასრულებთ კიდევ შემდეგ გამოკლებას და ესე გააგრძელებთ ბოლომდე, მანამ სანამ ბრეტილი არ დასრულდება 6 თვალი. Мен უკვე მოქსოვილი გვაქვს 1 უკუღმა რიგი, ვიწყებთ მეორე წაღმა რიგს და ამიტომ მე რიგების თვლელზე აქ მომნიშნე 2-იანი და შეგიძლიათ თქვენც რიგების თვლელით იხმწვანელოთ. Თუ რიგების თვლელი არ გაქვთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ უბრალო მარკერი, რომლითაც მომნიშნავთ რიგებს. თქვენ რადგან ჩვენ უკვე მოქსოვილი გვაქვს 1 უკუღმა რიგი, აი ეს თვლები, რომლებიც ჭირებზეა, ეს არის ჩვენი პირველი რიგი, ამიტომ სადღაც შუაგულში, აი დაახლოებით აი ამ ნაწილში რომ მოხვდეს, ერთ-ერთ თვალზე მე ვამაგრებ კონტრასტული ფერის მარკერს და ეს მარკერი იქნება ჩემთვის მითითება იმისა, რომ ეს არის ჩემი პირველი რიგი და მარკერიდან შევძლებ ავითვალო თუ მე რამდენი რიგს ვსო. Про адвилия ვიდრე რიგების თვლების გამოყენება, იმიტომ რომ რიგების თვლების შემთხვევაში ყოველ რიგზე უნდა გაიხსენოთ რომელი რიგი დაამთავრეთ და რომელი რიგს იწყებთ. თუმცა თქვენ შეგიძლიათ თქვენი სასურველი მეთოდი აერჩიოთ. ესე იგი, ვქსოვთ მეორე რიგს, რომელიც ჩვენი სქების მიხედვით იქსოვება ყოველგვარი გამოკლებების გარეშე. ჩვეულებრივად პირველი თვალი გადაგვაქვს და ყველა დანარჩენ თვალს ვქსოვთ წაღმა. გავედი მეორე წაღმა რიგის ბოლოში და აქ ბოლო თვალი იმის ნაცვლად რომ გადავქსოვო წაღმად, უბრალოდ გადამაქვს მარჯვენა ჩხირზე გამოუქსოველად, შემოვაბრუნებ ნაქსოვს, არ დაგვავიწყდეს რიგების თვლელზე მომნიშნავ მესამე რიგს. ეს ჩვენი მესამე რიგი. და რადგან მესამე რიგში ჩვენ უკვე უნდა შევასრულოთ პირველი გამოკლება, პირველ და ბოლო თვალს ამ რიგში ერთმანეთში გამოქსო. თუ წინა რიგში პირველ თვალს დატოვებთ გამოუქსოველად, ასეთ შემთხვევაში კიდეების ფორმირებისას ასეთ ლამაზ ნაწნავს დასვამთ. პირველი გამოუქსოველი თვალი და პირველი თვალი მესამე რიგში უნდა გამოუქსოვოთ ერთად. გამოუქსოვო თვალს ვაბრუნებ მარცხენა ჩხირზე და მარჯვენა ჩხირით ორ თვალში შევდივარ ერთად გარედან, მარჯვენა მხრიდან. გამოვწევ და მათ გამოგვსოვ ერთად. მე ასე მიიღებთ ასეთ ძლიან დაგისებურ ლამას ნაწნავს. შემდეგ ქსოვას ვაგრძელებთ ჩვეულებრივ მესამე რიგის ბოლომდე, სადაც ასევე ბოლო თვალს დავტოვებ გამოგვსოვს. გავდივარ მესამე რიგის ბოლოში და როგორც შევთანხმდით, ბოლო თვალს ტოვებ გამოგვსოველად. სამუშაო ძაფი გადმომაქვს ნაქსოვის წინ, ასე და თვალი გადამაქვს გამოუქსოველად მარჯვენა ჩხირზე. შემოვაბრუნებ ნაქსოვს და შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, ეს არის ჩვენი მეოთხე რიგი, რიგების თვლელზეც დავაყენებ 4-იანს. მეოთხე რიგში ვასრულებთ იგივე ნაირ манипуляციას, ანუ პირველ და მეორე თვალს გამოუქსოველ და გამოქსოვულ თვალს ვქსოვთ ერთად. გამოუქსოველ თვალს და პირველ თვალს უცვლი მიმართულებას. ფეხებით უნდა მოვათავსო ისე, რომ მათი გადახრა იყოს მარჯვნიდან მარცხნივ. ამ შემთხვევაში აი ესეთი განმაგება მე ფეხების არ მაწყო, ამიტომ შემოვაბრუნებ თვლებს ისე, რომ ისინი აი ამ განმაგებით მოთავსდეს ჩხირზე. პირველ გამოუქსოვო თვალსაც სწორედ აი ესევე შემოვაბრუნებულად ვათავსებ ჩხირზე და შემდეგ უკვე ვასრულებ ამ ორი თვლის ერთად გამოკლებას. მხოლოდ გაითვალისწინეთ, რომ ყველა სხვა შემთხვევებისგან განსხვავებით ამ შემთხვევაში არ ვცდილობ ძაფის მოჭიმვას, იმიტომ რომ უშნოდ დასვამ თვლებს. აი ესე. და გავაგრძელებთ ბოლომდე ქსოვას. შეგახსენებთ ისევ, რომ ჩვენ წინიდან, კალთის წინიდან
მოთავსებული გვაქვს მარკერი, რომლითაც ვითვლით რიგების რაოდენობას. მარკერი აღნიშნავს ჩვენს პირველ რიგს, ანუ ეს ძაფი, რომელზეც მარკერია გამოდებული, არის თქვენი პირველი რიგი, როდესაც დაიწყეთ კონკრეტულად ამ სეგმენტის ქსოვა. ანუ თვლას იწყებთ აი ამ ძაფით, მარკერ წარმოთმული ძაფით, ეს არის თქვენი პირველი რიგი, 1, 2, 3, 4 და კაბელზე არსებული თვალიც რიგია, ეს არის 5. ანუ ზუსტად მეხუთე რიგი დავასრულეთ ჩვენ. ჩვენი თვლა მიდის სწორად. თქვენ შეგიძლიათ საწყისი რიგი და რიგის მთლიანი რაოდენობა აკონტროლოთ აი ამ მარკერით და რიგების თვლით, როგორც უკვე გითხარით, ყველა რაპორტის დასრულების შემდეგ თვლა დაიწყოთ ისევ პირველი რიგიდან, რაც ახლა მე გავაკეთე. ანუ ჩვენ ვართ მეექვსე რიგში, მეორე რაპორტის პირველი რიგია, წაღმა რიგი ამ შემთხვევაში და კიდევ ერთხელ უნდა შევასრულოთ გამოკლებები. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, რას ვაკეთებ და ამის შემდეგ თქვენ გააგრძელებთ მუშაობას დამოუკიდებლად. მეხუთე რიგის ბოლოში ბოლო თვალი არ გამომიქსოვი და ორივე თვალს ვუცვლი მიმართულებას, როგორც წინაჯერზეც გაჩვენეთ, რადგან მე მინდა, რომ გამოკლების დროს თვლების გადახრა შესრულდეს მარჯვნიდან მარცხნივ, რადგან აი ესეთი მიმართულება უნდა ქონდეს სამკუთხედის დავიწროებისთვის. ორივე თვალში შევდივარ მარცხენა მხრიდან და ვასრულებ მარტივი წაღმა თვლის გამოქსოვას, ისე რომ ძაფი არ მოვჭიმო და ეს ლამაზი ნაწნავი გარედან არ დავარღვიო. შემდეგ უკვე ვაგრძელებ ქსოვას რიგის ბოლომდე და შეგახსენებთ, ეს არის ჩვენი მეექვსე რიგი, ანუ მეორე რაპორტის პირველი რიგი, სადაც ჩვენ შევასრულეთ გამოკლება. ქსოვთ მეექვსე წაღმა რიგს ბოლომდე და ბოლო თვალს ვტოვებთ გამოუქსოვებად. მეშვიდე რიგი უკუღმა რიგია, ამიტომ უკუღმა რიგში გამოკლებები უნდა შესრულდეს უკუღმა თვლებით. ამიტომ აქ თვლებისთვის მიმართულების შეცვლა არ მჭირდება, შევდივარ მარჯვენა მხრიდან ორივე თვალში ერთად და ორივე თვალს გამოვქსოვ ისე როგორც ერთვალს. და ესე შემდგომში თქვენ გააგრძელებთ დამოუკიდებლად ქსოვას ამ გამოკლებებით, მანამ სანამ თქვენს ბრეტელზე არ დარჩება 6 თვალი. როგორც უკვე გითხარით, მას შემდეგ რაც ბრეტელის ქსოვას დაასრულებთ, ღია თვლები შეგიძლიათ გადაიტანოთ მარკერზე დახურვის გარეშე და შემდეგი ეტაპი იქნება უკვე თქვენი მაისურის გარეცხვა და თვლის დამუშავება, რათა მან საბოლოო სახე მიიღოს. ამის შემდეგ თქვენ შეძლებთ გაიზომოთ მაისური და ბრეტელის სიგრძის დარეგულირება შემდეგ უკვე მოხდება სწორედ იმ სიგრძის მიხედვით, რაც თქვენთვის იქნება საჭირო. დავასრული მაისურის ქსოვა, გარეცხილი და მშრალია, მაგრამ ჯერ კიდევ აკლია უთოთი დამუშავება. თუმცა სანამ ამ ეტაპზე გადავალ, უნდა შევკერო ჩემი ბრეტელები დასრულებული სახე რომელზე, როგორც გახსოვთ ჩვენ ისინი მარკერებზე გადავიტანეთ ღია თვლებით და მას შემდეგ რაც მოვიზომე, მოვნიშნე, რომ რამდენიმე რიგი ზედმეტი მაქვს მოქსოვილი, რაც სპეციალურად გავაკეთე თავიდან, თუმცა ზოგადად ჩვენი მაისური მიყვება ჩვენ მიერ აღებულ ზომებს, მთლიანად ჩემი მაისურის სიგრძე კიდიდან ბრეტელამდე შეადგენს 57 სანტიმეტრს ჩემი სურვილის მიხედვით და საერთო ჯამში მოქსოვილი მაქვს 184 რიგი. და ახლა გაჩვენებთ, როგორ ხდება ბრეტელების ერთმანეთზე მიკერება ღია თვლებით ღია თვლებზე. ლურჯი მარკერით მონიშნული მაქვს უკანა მხარე ჩემი მაისურის, ამიტომ შემდეგ რო თვლების დაცვა რომ არ მომიხდეს, უკანა მხარეს მომნიშნავ მარკერით და ეს იქნება ის მხარე, სადაც იარლიხს მივაკერებ და შემდეგ ადული იქნება გამოცნობა, თუ რომელი მხარე უნდა ჩავიცვა უკან. პირველ რიგში ვაკეთებ რას, მოხსნი ამ მარკერებს. და მოვარღვევ იმ რამდენიმე ზედმეტრიკს, რომელიც თავიდანვე ზედმეტად მოვქსოვ. მოვარღვეული თვლები რომ არ დამეკარგოს, მათ გადავიტანა ესეთ ორწვერა ტიდის ჭყირებზე. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ჭყირი გამოიყენოთ, თუ ვისამებ,
როგორც გახსოვთ, ბრეტელი გვაქვს 6 თვალზე დამთავრებული, ამიტომ ახლა ჭირებზე დავკრიფო 6 თვალი. ორივე ბრეტელის ღია თვლები გადავიტანე წინდის ჭირებზე. ზედა ბრეტელი მთავრდება უკუღმარიგით და შესაბამისად სამუშაო ძაფი მაქვს მარჯვენა მხრიდან, რაც ამდენად მაწყობს, იმიტომ რომ შესაკერად გამოვიყენებ ცხელკუნძიან ნემს და შეკერვას ცხადი დავიწყებ მარჯვენა მხრიდან. მოვათავსე ორივე ბრეტელის 6-6 ღია თვალი წინდის ჭირებზე, მარჯვენა მხარეს დავიტოვე ძაფი და ნემსი და ორივე ჭირს ვათავსებ პარალელურად, ერთმანეთის პარალელურად გამოვწევ ნაკსობს ჭირების კიდეში. და ახლა ჩვენ ეს ღია თვლები ერთმანეთს უნდა მივაკეროთ ისე, რომ მათ გაიმეორონ ჩვენი ნაკსობი, წინდური ნაკსობი. მოვკაჩავ ძაფს პირველ თვალში და პირველ რიგში ძაფს ვაფიქსირებ ზედა ჭირის თვალში, რომ კერვა დავიწყო. შემყავს ქვემოდან, თვალის ქვემოდან იმედი მაქვს ჩანს და გამოვიტან, ისე რომ არც ერთი თვალი ჯერჯერობით ჭირებიდან არ მოხსნა. შემდეგ ნემსი შემყავს ქვედა ჭირის პირველ რიგში გარეთან, გამოვიტან ძაფს. ასეთ შემთხვევაში თქვენ უკვე ფრთხილად შეგიძლიათ პირველი თვალი გამოაცუროთ და უფრო კარგად დაინახოთ, რას აკეთებთ. თვალი დაფიქსირებულია და ახლა უკვე იმავე პირველ თვალში ზედა ჭირზე შემყავს ისე ქვემოდან და ამ თვალსაც მოუხსნი. ახლა უკვე ქსოვას ვაგრძელებთ ქვედა რიგში და უკვე გადაგდებულ თვალზე ვეძებთ მარცხენა ფეხს და აი ამ ფეხს, პირველი თვალის მარცხენა ფეხს და შემდეგი თვალის მარჯვენა ფეხს ვაკავშირებ ერთმანეთს. გამომაქვს ძაფი და ორივე თვალს მოუხსნი. შემდეგ უკვე ქსოვა გრძელდება ზედა რიგში, ასევე ვიქცევით აქ. ზედა რიგის პირველ გადაგდებულ თვალში ვეძებთ მარცხენა ფეხს, მასში შევდივარ ზემოდან და შემდეგ რიგის, შემდეგ თვალთან ვაკავშირებ შემდეგნაირად. ნემსი შემყავს ქვემოდან. აი ეს გადაქსოვილი თვალის მარცხენა ფეხს ვეძებ, ამ მომაქვს ნემსით და მას ვაკავშირებ შემდეგ თვალთან, აი მოძრაობით. გამოვიტან ნემს, მოვკაჩავ ძაფს და შემიძლია ეს თვალი უკვე მოხსნა ჭირიდან. ასევე ვიქცევი ზედა რიგშიც, ვეძებ უკვე გამოქსოვილ თვალს და მას ვაკავშირებ შემდეგ თვალთან. მეცადეთ, რომ შემთხვევით აი ამ თქვენ მიერ გამოქსოვილ ძაფს არ გამოედოთ, იმიტომ რომ ეს არ არის თვალი, არის შემაერთებელი ძაფი. აგრძელებ იგივე მოქმედებებს და აკონტროლეთ, რომ თვლების რაოდენობა ჭირებზე იყოს ერთნაირი.